დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაცია თვლის, რომ კონტროლის პალატის ქმედებები ტრაგიკომედიას ემსგავსება. აღნიშნული ორგანოს წინ მათ მიერ გამართულ აქციას ცინიკური ტონი დასდევდა. ნათია გამწკეპლე, მე დამნაშავე ვარ, ნუ გზარცვავ გაგვტყიპე. მსგავსი ტრაფარეტების ფონზე სტუდენტურმა ორგანიზაციამ ქართული ოცნების სამი აქტივისტის დაკავება გააპროტესტა. 2012 წლის 6 ივნის ქალაქ ქუთაისის პოლიციის სასამართლოში ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. 7 ივლისს კი შინაგან საქმეთა სამინისტრო მიხეილ ამაშუკელი, გაგა ამბროლაძე და მიხეილ მესხი დააკავა. Ჩვენ გადავწყვიტეთ რაღაც ირონიული აქციებით და ლოზუნგებით ჩაგვეტარებინა დღევანდელი აქცია, რადგან ამ ყველაფერზე სერიოზული კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. უბრალოდ ტრაგიკომედიას ემსგავსება კონტროლის პალატის ყველა საქციელი, ისევე როგორც საქართველოში არსებული სხვა ბევრი ორგანო და გადაწყვეტილება. არარაციონალურად და არაქმედით უნარიანად იქცება ამ შემთხვევაში კონტროლის პალატა, როდესაც ის მხოლოდ და მხოლოდ ერთი პოლიტიკური ბლოკის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წინააღმდეგ არის მიმართული და ჩვენ ახალგაზრდები ვთვლით, რომ ის რეგულაციები, რომლები კანონი დადგენილი რეგულაციები, რომლებიც არსებობს, არ უნდა იყოს მიმართული ერთი კონკრეტული პოლიტიკური სპექტრის მიმართ. როგორც თვითონ გვეხადებიან, ვეხადებით ისე ჩვენს. ეგ არის და ჩვენი აქციის მიზანი ეს, რომ არა უთხრათ ნაციონალების მიერ კონტროლირებად კონტროლის პალატას.